ბავშვებს კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დადგა დრო რომ თავარ თემაზე ვისაუბრო და ახლა მაკო გეტყვის რაზე მოგვიწევს დღეს საუბარი. როგორც უკვე ვთქვით, დღეს ძალიან საინტერესო თემა გვაქვს და ქართველი საოპერო მომღერლები სულ უფრო დიდ წარმატებებს აღწევდნენ. ყველა მათგანმა კი თბილისის კონსერვატორიაში დაიწყო და თიკო ფრანგიშვილმა მოამზადა დღეს სიუჟეტი ერთ-ერთ თანამედროვე ყველაზე ძლიერ პედაგოგზე. ამ კიბეებს ხელოვნების სამყაროში ავყავართ. მუსიკალურ სფეროში მოღვაწეობა რომ დაიწყო, სწორედ ეს კიბეები უნდა აიარო. წარმატება თუ წარუმატებლობა კი უკვე ზემოთ წყდება. ამ ოთახს მაგიური ძალა აქვს. აქ გაიზარდნენ ძალიან ცნობილი ვარსკვლავები. ამ პატარა ოთახიდან დისცენაზე ისინი სწორედ ქალბატონი გულიკო კარიაულის დახმარებით მოხვდნენ. სიყვარული სიმღერისადმი თავიდანვე მქონდა, მაგრამ ოპერის სიყვარული რო თქვა, რომ მე მოსმენით, აი მე ვესტრაფოდი და ფიქრობდი ამაზე, არა. სიტფოცი, იგი რითი, ახლა რითი ხიბლას. და შეჯო ჯოჯო მითხრა, რომ იცი რა გულიკო, ძალიან გთხოვ. ელიზაბეთ გოსტონინა, დიდი მომღერალი იყო ელიზაბეთ გოსტონინა. ძალიან გთხოვ, მივიდეთ და ხმა მაინტერესებს, ხმაზე რა სიტყვისო. აი ძალიან დავინტერეს, ვიცი რაღაც თვითონ გულმა მიგრძნო, ნუ რაღაცა უნდა ახალი რაღაცა დაწყებულიყო ჩემ ცხოვრებაში და მართლაც ეგრე მოხდა. თავად გულიკო იყო ძალიან კარგი მომღერალი და ის რაც შეიძლება მან მას დააკლდა, რაც იცოდა და რაც დააკლდა მას, ეს ყველაფერი გადაიტანა თავის სტუდენტებზე. ამ ადამიანს შემოყვარა საერთოდ ეს ჟანრი. იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე გვაქვს პედაგოგსა და მოსწავლეს შორის, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ შორის აი ამ ქიმიურ რაღაც რეაქციას, ანუ რომ შედგეს ეს ტანდემი, ასე ვთქვათ, მოსწავლეს და მასწავლებელს. თუ ორივე მხარე ამართლებს, ამ შემთხვევაში შეიძლება მართლაც შედეგი იყოს. თუ მესმოდა ტონი ჩემი ბავშვობიდან, როგორი უნდა იყოს, სად უნდა იყოს ხმა, მე რა თქმა უნდა მე ვცდილობ ჩემ მოწაფეებშიც რომ ეს შეგრძნება იმის უწონადობის. Ну ეს ცოტა სხვა პასაჟებია. უკვე რაღაცა სხვა ეწებს შინაგანი მდგომარეობა. რანას რო უძახე, ცდილობ ეს რაღაცა ჩემმა უკვე გამოცდილმა მომღერებმა მოწაფეებმა რომ ამას მიეღწიო. ძალიან ხშირად არის ხოლმე დისკუსიები თუ ჩვენ უკვე ესე რომ ვთქვათ კარიერაში ყოფილი მომღერლები რატომ უკავშირდებით ქალბატონ გულიკოს და რატომ ეცადნიოთ დღემდე მასთან როცა ჩამოვდივართ აქ. მე მინდა ვთქვა რომ ყველა დიდ მომღერალს სოფლიოში ყავს თავისი პედაგოგი და მათ ჩვენსგან განსხვავდებით აქ ბედნიერება თავიათი პედაგოგები იყვნენ მათ გვერდზე მნიშვნელოვან პრემიერებზე. ქალბატონ გულიკო ხშირად ვერ ესწრება უცხოეთში ჩვენს გამოსვლებს და მე ვისურვებდი რომ დამდგარ იყოს ის დღე რომ ქალბატონ გულიკო ძალიან ხშირად ჩამოსულიყოს ჩვენ პრემიერებზე და ჩვენთან ერთად გაეზიარებინოს ის სიხარული რაც ჩვენ ხდება ხოლმე წილად წარმატებით გამოსვლისა სხვადასხვა სცენებზე. ჩვენ ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა გვყავს. ძალიან კარგი ხმიანები. ჩვენი საგანძურია ესა ქართული ხალხური სიმღერა და ზოგადად ქართული სამომღერლო ბუნება. და მიხარია, რომ ბოლო წლებში უკვე აქტიურად ისმის ქართული ვოკალური საოპერო ხელოვნება. თვლი რომ ეს არის თითეული ჩემი მოწაფეა თუ სხვის, ეს არის ჩვენი გამარჯვება და ძალიან მიხარია. ძალიან თბილი სიუჟეტი იყო ქალბატონ გულიკო კარიაულზე და დღეს ჩვენი სტუმრები არიან მისი აღზრდილები. მე გაგაცნობ სტუმრებს ქეთევან ქემოკლიძე, ნამდვილი ვარსკვლავის ცნობილი საოპერო მომღერალი და იმედი მაქვს მე მომავალი ვარსკვლავი ელენე საბაშვილი, რომელიც ამჟამად კონსერვატორიის სტუდენტია. ძალიან ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის. ქეთევან, თქვენც ქალბატონი გულიკოს ერთ-ერთი მოსწავლე ბრძანდებით და დღეს უკვე მთელ მსოფლიოში საოპერო სცენებზე დიდი ოვაციებით გეგეგებით.
ხდებიან? როგორ დაიწყო თქვენი კარიერა? დაიწყო ძალიან ადრეულ ასაკში, როგორც ყველა ქართველი ბავშვიც მღეროდი ოჯახში ჩემთან ერთად. ამ გამორჩეული მუსიკალური ნიჭის გამო მშობლებმა გადაწყვიტეს მივეყვანეთ ფორტეპიანო კლასში სასწავლებლად ქავთო ნანამურადაშვილთან, სადაც სწავლის პერიოდში ასევე მღეროდი ხალხურ ანსამბლში. სწორედ ერთ-ერთი ხალხური ანსამბლის კონცერტის დროს, სადაც სოლოს პარტიას ვასრულებდი, კონცერტი ჰქონდა კონსერვატორიის მცირე დარბაზში, გვერდზე მჯდომა ქალბატონმა, ისე რომ არც კი იცოდა რომ იყო დედა ჩემი, უთხრა რომ ამ გოგოს ნეტავ პატრონი ყავდესო და ვინმე მიიყვანდეს იქ, სადაც საჭიროა მისი ხმისთვისო და ესე შემთხვევით მოვხდი ქალბატონ გულიკო კარიაულთან, მომისმინა მან და ისერა თქვა რომ წავიდეთო მაესტრო ნოდა რანდღულაძე უნდა მოგისმინოს. სწორედ ამ დღეს პირველად შევხვდი მე დიდ მაესტროს, დიდ ქართულ მაესტროს ნოდა რანდღულაძეს, რომელმაც სამწუხაროდ ჩვენ წელს დაკვტოვა, რომლის სკოლა რეალურად ძალიან დიდ წარმატებას იმსახურებს მთელ მსოფლიოში და მე მიხარია რომ მისი სკოლის გამგრძელებელი ვარ და სწორედ მისი თანხმობითაც და მისი ხელდასმით მე ჩავირიცხე ექსპერიმენტალურ 10 წლებში ქალბატონ გულიკო კარიაულის კლასში, აქედან მოყოლებული უკვე კონსერვატორიაში და შემდეგ უკვე ესე ვთქვათ ჩემი კარიერა ესე დაიწყო. ძალიან კარგი ელენე, მე როგორც ვიცი ნიჭიერ 10 წლებში სწავლობდით, მაგრამ თავიდანვე მე მგონი არ ქონდათ გასაგებია რომ შემდეგ კონსერვატორიაში გესწავლათ, ხო? არა, ნამდვილად არ მქონდა. ნიჭიერ 10 წლების 7 წელი დავამთავრე საფორტეპიანო განხრით მხოლოდ და შემდეგ ისე ის გარდატეხის ასაკირო დაიწყო, დავკეტე საერთოდ პიანინო და უარი გამოცხადე კლასიკურ მუსიკაზე და შემდგომ ჩავაბარე უკვე სამხატრო აკადემიაში არქიტექტურის ფაკულტეტზე და ერთი წლის შემდეგ დავტოვე საქართველოს და წავედი პარიზში რაღაცა გარკვეული დროით, რომ დავრჩენილიყავი ჩემ თავთან მარტო და მეპოვა ჩემი თავი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან განვიცდიდი ამ ყველაფერს და მოკლედ იქ ყოფნამ ესეთი გარდამტეხი როლი ითამაშა ჩემ ცხოვრებაში, იქ ძალიან მომინდა სიმღერა და ნუ ჩავაბარე იქაც სამხატვრო აკადემიაში პარიზში და სექტემბრიდან უკვე უნდა დამეწყო სწავლა, მაგრამ ესე მშობლების ნების საწინააღმდეგოდ ქალბატონი გულიკო კარიაულის გამო ჩამოვედი თბილისში. ხო, ყველა გოგონა ალბათ იოცნებებდა რომ პარიზში ეცხოვრა, ესწავლა. თანდა თქვენ დატოვეთ პარიზს და წამოხვდით ისე საქართველოში, ოღონდ ისე რომ თუნდაც კლასიკურ მუსიკას დაბრუნებოდით, ხო? კი, ნამდვილად, მაგრამ აი მე ვთვლი რომ ეს იყო ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება ჩემ ცხოვრებაში, რომელმაც ჩემ ცხოვრება შეცვალა 100% და ძალიან ბედნიერი რივა რომ ქალბატონი გულიკო კარიაულია ჩემი პედაგოგი, იმიტომ რომ ისე თბილად მიმიღო და იმ თავითო ჩამოგვიყალიბდა ესეთი თბილი ურთიერთობა, რომ აი არ ვიცი მე ვარ უბედნიერესი ადამიანი. ძალიან ბევრი ფოტოები თარი ქალბატონი გულიკოს მოსწავლეების. ვაჩვენო. აქ ძალიან ბევრი ფოტოა და იქნებ ერთ-ერთ ოპერატორმა. ეს არის თვითონ ქალბატონ გულიკო. ძალიან ბევრია, მე მგონი ყველა სათითაოდ ვერ ვნახავთ. ქეთევან თქვენ შემთხვევაში ევროპამ რომ გადამწყვეტი ცხოვრება იქონია თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ როგორც ვიცი თქვენი მეუღლე ვენაში გაიცანით, ხო? არა, ჩემი მეუღლე გავიცანი ბარსელონაში. თბილისიდან ვიცნობდი მას, მაგრამ ჩვენი ესე რა თქვა სასიყვარულო რომანი დაიწყო ბარსელონაში, როდესაც მომღეროდი ლისეუს თეატრში კონკურსმა, რომელმაც განაპირობა, ესე ვთქვა, ჩემი დიდი წარმატება, ბელვედერის კონკურსი ვენაში. ამ კონკურსზე მოვიგე რამოდენიმე პრიზი, მათ შორის ლასკალის აკადემიაში უგამოცდო სწავლა, ლაიფციგის და ბარსელონას თეატრების პრიზი. სწორედ ბარსელონას თეატრის პრიზის, ესე ვთქვა, განხორციელება შედგა კონტრაქტში ვერდის ოტელოში, სადაც ღეროდი ჩემთან სასიხარულოდ ქართულ ბარიტონთან ერთად, ბატონ ლადოათალთან ერთად და სწორედ ამ დროს ჩემი მეუღლე სწავლობდა კატალონიის და ესპანეთის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ უნივერსიტეტში დოქტორატურაში და აქედან დაიწყო ჩვენი, ესე ვთქვათ, სასიყვარულო ურთიერთობა. აი, რახან ბატონი ლადო ახსენეთ, მე როგორც ვიცი, მის მიერ ორგანიზებულ ერთ-ერთ კონკურსში ჟიურის წევრიც ბრძანდებით. არა, ესეთი რაღაცა არ ყოფილა, ჟიურის წევრი არ ყოფილა ბატონი ლადოს მიერ ორგანიზებულ კონკურსში, მაგრამ ძალიან ხშირი შემოქმედებითი ურთიერთობა მაქვს მე ბატონ ლადოსთან. ჩვენ ორჯერ ვიმღერეთ ერთად, ორჯერ გამოვიდა DVD და შეიძლება გულისხმობთ იმას, რომ როდესაც მან ჩამოაყალიბა თავისი ფონდი პირველად, ფონდი თანადგომა, მისი მოწვევით მე ვიმღერე ამ ფონდის დაარსების სადმე მიძღვნ კონცერტში.
ალბათ გასაგებია. თქვენი ოჯახური ცხოვრება, ანუ ალბათ ესეთი დატვირთულია გრაფიკის დროს, როგორც ვიცი შვილი ყავთ და არავინ არ გეხმარება, თუ თქვათ ეს ძიძა არ ყავთ. მაგრამ იავნანას რამდენადაც ისე თქვენ არ მუღერით ხოლმე, ხო? სხვის იმოსმენილი ურჩევნია ოჯახის სხვა წევრებს. კი, მე მყავს პატარა ბიჭი ლუკა წლის და 4 თვის და მინდა ვთქვა რომ ძალიან კარგია ბევრი წარმატება, მაგრამ ყველაზე დიდი წარმატება სულ შეიძლება დავარღოთ, ალბათ უფრო საჩუქარი, არ ვიცი, ვისთვის ხდის, ვისთვის განგების არის შვილი. მაგრამ რასაკვირველია, ლუკასთვის არ არის ადვილი დედის რეჟიმთან შეგუება, რადგანაც გვიწევს ხშირი გადაადგილება, ეს გადაადგილება არ არის უბრალოდ ერთი სახლიდან მეორეში, ხანდახან არის ერთი კონტინენტიდან მეორე კონტინენტზე და პატარა ბავშვისთვის ეს არ არის ადვილი, მაგრამ მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ლუკა იზრდებოდეს ჩემთან ერთად, მშობლებთან ერთად. ამიტომ ლუკა მოგზაურობს ძალიან ხშირად ჩემთან ერთად, მაგრამ როდესაც არის თქვა ძალიან რთული გადაფრენები, მივდივარ ძალიან შორს, ის რჩება ხოლმე თავის მამიკოსთან და რაღაცნაირად აი ეს ორი ჩემი მეუღლე თავის თავად ძალიან წარმატებული ადამიანია, ის თავისი ახალგაზრდა ასაკის მიუხედავად არის ვენის უნივერსიტეტში პროფესორი, ასწავლის ეკონომიკას და ძალიან რთულია ორი წარმატებული ადამიანის შორის გაიყოს ლუკა, მაგრამ რაღაცნაირად ვახერხებთ რომ შვილის ცხოვრება არ მოგვეწყდეს ჩვენ. თქვენშვილს, თქვენი იავნანა თუ რატომ არ უსმეს? რაღაცა ისე მომხვდა მე. არ ვიცი რატომ, ალბათ ძილის წინ რაღაც ჩემი ხმა მაიზამეც არ აძინებს, უფრო აფხიზლებს. ამიტომ დედა ჩემს და თავის ბებიას თხოვს ხოლმე ნანა. აი, შეიძლება რომ მიმღერო და იმათ დამღერზე ძალიან კარგად იძინებს. კარგი. სხვათაშორის მე ვიცი რომ თქვენ უარს ამბობთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში კასკადიორზე და თქვენ კოლეგებს ანახეთ თუ როგორ უნდა იფარიკაოს კალბა. კი, ეს იყო ლონდონის კოვენ გარდენში. მინდა ვთქვა აქ ჩვენ დასასახაროთ რომ ლონდონის კოვენ გარდენი არის ერთ-ერთი პრესტიჟული საოპერო თეატრი და სამი ქართველი მღეროდით ერთად, ეს არის ნინო მაჩაიძე და მარიკა კაცარავა, რომელიც ალეხანდრესის გვარით გამოდის მსოფლიო სცენებზე და სწორედ აქ ვასრულებდი ბიჭის როლს, რომელიც მამაკაცის როლის ის ეგრეთ წოდებული შარლიანი როლები ხშირია ჩემს რეპერტუარში და იყო სცენა, სადაც ჩემს როლს უნდა ეხმალავა, ესე რომ ვთქვათ და შემომთავაზეს რომ თუ გინდაო ისწავლეო, თუ გინდაო კასკადიორ შემოვიყვანთო და მე რაღაცა ძალიან მოვინდომე და შექსპირის ლოგოს გლობოს თეატრში აქტიურად დავდიოდი წრეზე, სადაც საკმაოდ კარგად შევისწავლე ფარიკაობა და უკვე სცენაზე მე მამაკაცებთან ერთად ესე ფარიკაობდი. შარლიანი როლები ხშირიაო და რატო ხდება თქვენი აზრით ესე? იმიტომ რომ მეცო სოპრანო რახმაც მე მაქვს, ეს არის ქალის დაბალი ხმა. დღესდღეობით ასრულებს იმ პარტიებს, რომლებიც იყო დაწერილი ეგრეთ წოდებული კასტრატებისათვის. დღესდღეობით აღარ არსებობს ესეთი ხმა, არსებობს კონტრტენორი, რომელიც ასევე ასრულებს, მაგრამ კასტრატი როგორც ესეთი აღარ არსებობს და ჩვენ მეცო სოპრანოებს გვიწევს სიმღერა. აი ეს არის ვერონა, სწორედ ეს ერთ-ერთი დადგმა არის იმ პარტიის, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, უნდა ვთქვა რომ აქ ვარ 4 თვის თუ 5 თვის ორსული. ფარიკაობას და აი მე თვითონ ხო უყურებ ხოლმე ამ ჩვენს ისე მოძრაობ სცენაზე რომ მე თვითონ გული მიწდება ხოლმე. როგორ გარიგეთ. და ერთ-ერთი წარმოდგენის დროს ფრენა მოგიწიათ, როგორც მე ვიცი და ისე მოხდა რომ ორკესტრის ტვის განკუთვნილ კი ორმაში დაღმართი. არის გერმანული დადგმები დღესდღეობით არის ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან ესე რომ ვთქვათ ექსტრემთან მიახლოებული. და სწორედ ეს იყო ბერლინის თეატრ დოიჩე ოპერის დადგმა, რომელიც მე ბერლინშიც ვიმღერე ბატონ პაატა ბურჭულაძესთან ერთად. ხოლო შემდეგ ეს უკვე დადგმა იყიდა მონპელიეს თეატრმა, სადაც ვმღეროდი მე როზინას პარტიას სევერიო დალაქში და ერთ-ერთი სცენის დროს ისე მოხდა, რომ მე 3 მეტრი ვიფრინეს აბსოლუტურად შემთხვევით, მაგრამ ეს ისეთი უცნაური დადგმა იყო, რომ ორკესტრი და დირიჟორი არ გაჩერებულა, იმიტომ რომ ჩათვალეს, რომ ესეც უნდა მომხდარიყო. ეს გმირის შუა სიმღერის დროს ეს უნდა ფრენა-ფრენით უნდა ჩასულიყო. მოჟი და ნუ იქიდან რომ ეს ამოფოფხდი ეს სისხლიანმა და დადაშავებული მიხვდნენ რომ ეს უკვე აღარ იყო სცენის ნაწილი, რეჟისორი ამას აღარ ითვალისწინებდა. ელენე, ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ქეთევანის უკვე წარმატებულ და შემდგარ კარიერაზე, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენ თუ აპირებთ და სამომავლო გეგმებს თუ გაქვთ, სადმე თან თუნდაც სწავლა ან განგზავრება ან უფრო მეტი ვთქვათ პრაქტიკის მიღება სხვა სასწავლებელში.
ეცეთ რა არის ჯერჯერობით, ანუ ეხა გადავედი მესამე კურსზე და ჯერჯერობით ქალბატონ გულიკოსთან გეგმა უახლოესი 2 წელი მაინც თუ მეტი არა ამ ხელოვნების შესწავლას. და რაც შეეხება შემდგომ, ჩემი ძალიან დიდი სურვილი იქნება, რომ გავაგრძელო საზღვარგარეთ და უფრო მეტი გამოცდილება მივიღო, როგორც კეთევანმა და ნინოს რგულაძემ და მისმა მრავალმა მოსწავლემ. Albat ქეთევანი ძალიან ბევრ ჩევას მოგცემ. სხვათა შორის თქვენ ძალიან ბევრ დიდ ვარსკვლავთა გიწევთ ხოლმე. სიმღერა და სხვა რო იყო რამოდენიმე წლის წინ პლასიდო დომინგო ჩამოსული, მაგრამ გადახედა იმ ადამიანებს ვის უნდა ემღერა მის გვერდით, ერთ-ერთი იყავი თქვენ ამოარჩია და მის რჩეული და ალბათ გრძელდება ხო თქვენი. კი, კი. მოითხოვა რა თქვა ყოფილიყავით. მან მოითხოვა. და ეს ნამდვილად ჩემთვის იყო ძალიან დიდი სიურპრიზი. მე და მაესტრო დომინგოს ურთიერთობა დაიწყო 2009 წელს თორსტები. ეს იყო მისი კონკურსი ოპერალია, სადაც ძალიან ბევრი მომღერალია აგზავნის თავის მონაცემებს, მაგრამ მხოლოდ 40 ადამიანი ირჩევა კონკურსისთვის და მე გამემართა რომ მოვხდი ამ კონკურსში და გამემართა ის რომ გავხდი ამ კონკურსის გამარჯვებული. სწორედ აქედან იწყება მე და მაესტროს ესე ვთქვათ ჩემოქმედებითი ურთიერთობა. მაესტრომ ძალიან მალევე მომიწვია ვაშინგტონის თეატრში, სადაც შედგა ჩემი ამერიკული დებიუტი, სადაც ახლაც მიმგზავრები მე სექტემბერში და ამის მერე უკვე ლოს-ანჯელესის თეატრში მომიწვია, სადაც შედგა ჩემი დებიუტი კონკიას როლში. ეს იყო ამ წლის აპრილი-მარტი და ნამდვილად ეს იყო საოცარი, როდესაც მაესტრომ გადახედა სიას და სიაში არ აღმოჩნდი მე არ ვიცი რა მიზეზების გამო და დამირეკა და მითხრა რომ შემოწო იმეილიო, ბილეთი არისო ჩამოსაფრენიო და აქედან ერთად გავფრინდებით და უკვე ჩემი თვითფრინავით და აი მე კონცერტზე აბსოლუტურად უძილო ნამგზავრი, მთელი ღამის ნამგზავრი და ერთია ესეთი შემთხვევი რეპეტიციით წარვდე კიმაყურებლის წინაშე, მაგრამ ძალიან დიდი წარმატება ყო ამ კონცერტს ჩემთვისაც და ჩემი კოლეგებისაც ის საერთოში და ძალიან ბედნიერი ვიყავი რომ მაესტროსთან ვიყავი ერთად სცენაზე ჩემს ქვეყანაში. კეთევან, მაინტერესებს რა არის გარეგნობის და ნიჭის გარდა, რაც ამ პროფესიის ადამიანს სჭირდება, ალბათ ელენესაც გამოადგება, თქო, რა არის ეს თვისებები? იცით, ძალიან ხშირად ისმის, რომ აუცილებელია ხმა, კარგი აუცილებელია, კარგი ტექნიკა აუცილებელია, კარგი გარეგნობა, სასცენო მონაცემები, რაც აუცილებელია, რადგან სხვანაირად ამ პროფესიაში შეუძლებელია იყო წარმატებული. მაგრამ ავიწყდება ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის გონება, ჭკუა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრს შრომობთ, არა მარტო სცენამდე, ჩვენ სცენაზეც ძალიან ბევრს შრომობთ, იმიტომ რომ სცენაზე მომღერალმა უნდა იმღეროს პარტია, უნდა იმღეროს კარგად, ტექნიკურად სწორად, ტექსტი სწორად, უნდა სცენიურად შეასრულოს, უნდა იყოს თავის კოლეგებში, სუ ანსამბლში, კოლეგებთან ანსამბლში, უნდა დირიჟორთან კონდეს ურთიერთობა. იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გონება, რომ იყოს ხარტი გონების ადამიანი და აუცილებელია მოთმინება და სწორი გადაწყვეტილებების მიღება, იმიტომ რომ შემოთავაზებები ძალიან ბევრია, მაგრამ მომღერალს უნდა ქონდეს ესე ვთქვათ სწორი სტრატეგია, რომელი როლი სად შეასრულოს, როდის, რომ რაღაც ესე ვთქვათ შეცდომები არ დაუშვას, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგი რჩევებია. კი. და რადგან კოლეგები ახსენეთ, რაღაც მე ვიცი, რომ თქვენი დაბადების დღე დაემთხვა სეზონის დახურვას და რაღაც სიურპრიზი თქვენმა კოლეგებმა მოგიწყეს, სიურპრიზი და წარმატება. ეს იყო დისელდორფში, დიახ, ეს უცნაური დადგმა იყო სევილელი დალაკის, ნუ მე ძალიან ბევრჯერ მიმღერე და ძალიან ბევრ ქალაქში ეს დადგმა, მაგრამ პეპელა არასოდეს არ ყოფილა სცენაზე და ესეთი ვარდისფერი პეპელა ვიყავი და ისთან დავფრინავდი თამღეროდი და ჩემი დაბადების დღე იყო და მე კოლეგებთან არ მითქვამს ეს ამის შესახებ რა საკმარი, მაგრამ ფეისბუქით ყველაფერი ესე რა ცნობილი ხდება ხოლმე და ეს ზოგადად ბოლო სპექტაკლზე არის ტრადიცია რომ შეგიძლია რაღაცა შეცვალო, რაღაცა პატარა სიურპრიზი გააკეთო, რა საკმარი სასიამოვნო სიურპრიზი და ჩემო კოლეგამ ეს ბოლო რეჩიტატივზე თქვა ტექსტის მაგივრად, მოცემული ტექსტის მაგივრად წაიმღერა დღეს ჩვენი კეთევანის დაბადების დღეო და ორკესტრმა, სცენაზე მყოფმა კოლეგებმა და პუბლიკამ ერთად მიმღერეს ჰეპი ბერზდეი და ეს იყო ძალიან ლამაზი დაბადების დღე. ელენე, ცოტა ისეთი კითხვა, სხვათა შორის მსახიობებს ძალიან ხშირად უსმენ ხოლმე ამ კითხვებს და მე თქვენს დაგისვამთ, იმიტომ რომ რომელია თქვენი საოცნება, არის ისეთი რომელიმე არია თუნდაც რომელზეც ოცნებობთ და თქვენთვის ალბათ გონიათ რომ წარმატების მომტანი იქნება?
იცით რა არის? არის რა თქმა უნდა, მაგრამ არ არის ერთი. ანუ ვერ გამოვყოფ არიებს და ოპერებს. ანუ ამ ეტაპზე ჩემთვის თავი არის, რომ ვისწავლო კარგად სიმღერა და ვიმღერო ყველაფერი კარგად, ანუ შევასრულო ყველაფერი კარგად. თორე ისე რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია და ძალიან მნიშვნელოვანი. არწმუნებული ვარ, ალბათ ეს ოცნებაც აგიხდება, ეს არაერთი მრავალი და ძალიან წარმატებით. ქეთევან, კარლო საურაზა რო არ კითხოთ და თქვენ შესრულებულს. მე დონ ჯოვანი, მაინტერესებს თქვა ეს გადაღებების პროცესი როგორ მიმდინარეობდა და საერთოდ თქვა თქვენი შერჩევა როგორ მოხდა ამ შემთხვევაში. შერჩევა ძალიან შემთხვევით მოხდა, მე ვიყავი ქალაქგრადში წასული მოსმენაზე აბსოლუტურად სხვა როლებზე. ისე მოხდა რომ თბილისიდან ჩვენ ყოველთვის არის სიძლებთან დაკავშირებული, ეს ვიცით, იმიტომ რომ ღამებდა ფრინავთ დილით უნდა ჩახვიდე ევროპაში და უძილა არ მოუნა იმღერო პირდაპირ და სწორედ ესე ვიმღერე, მაგრამ ჩვენ და სასიხარულოდ ამიყვანეს ამ ორივე როლზე, რაზეც გავაკეთე მოსმენა. ჩემ აგენტმა გადმომირეკა რომ როგორ წავიდა, ვუთხარი კარგად წავიდა და მითხა რომ კარლ საურას აქვს კასტინგიო და თუ გინდა რომშიო, მე მგონი კარგი იქნებოდა რომ წასულიყავიო და ნუ მე რაღაცა ჩავთვალე რომ კარლ საურას კასტინგზე იმდენი ადამიანი იქნებოდა რომ ქართულ ქეთევან ქემოგლის არავინ არ აირჩევდა და ვუთხარი ალბათ არ წავალ მეთქი და გავთვლის გალტონ გულიკომ სწორედ გალტონ გულიკოს დიდი დამსახურება რომ მე ამ ფილმში მოხდა დამირეკა რომ მითხა რომ როგორი შედეგები, მოთხარი კარგი მეთქი, მოფრინავ მეთქი, უბრალოდ ესეც შეთავაზება მივიღე მეთქი, მაგრამ არ მივდივარ მეთქი. გულიკომ რასაკვირველია, ტელეფონიდან მითხა რომ თუ არ წავიდოდი მოსმენა კასტინგზე, შემეძლო მასთანაც აღარ მივიღავი. ანუ ძალიან ისეთი კაბალურ პირობებში ჩამაყენა და ამიტომ მომიწია გრაციდან იძულებით მატარებლით ჩასვლა რომში. ნუ ეს მატარებლით მგზავრობა ყოველთვის პრობლემებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ იტალიური რკინიგზა ყოველთვის აგვიანებს, მეც ესე დაგვიანებით დღამენათები შევარდი მოსმენა კასტინგზე, ისე რომ კარლოს საურას შევაშენ და მითხა დაწყნარდი თო ნუ ნერვიულობ თო არ დაგიგვიანებიათო და მითხა რომ ეხავე იგვიმღერაო ვუმღერე დაამოეწონათ და მითხა რომ აი ეს თქვენი კოლეგა არისო მომღერალი თუ შეიძლება ესე ეჭვიც მოგცემთო რომ ესე იგი ორი დივას ესე ვთქვა ჩხუბი და მე ესე იგი დაღლილ ნაწოლებს ის ისეთი ეს ვიყავი რაღაცა თქვენ შემართული ეს ჩემი კოლეგა იყო ნეაპოლელი ქალი რომელიც ეს ნეაპოლელი ქალები ცნობილი არიან თავისი ტემპერამენტით და არანაკლებ ჩვენზე ისინი არიან ძლიერი ქალები მაგრამ ნუ ეთყობა ისე კარგად გამომივიდა ეს მასთან კონფლიქტი რომ კარლოს საურა მითხა რომ აუცილებლად თქვენ იქნებით ამ როლზე მაგრამ მე მითხა რომ იმაშიც რა ქვია აეროპორტში გნახეო და იქაც იქ გადავწყვიტებ საბოლოოდ რომ უნდა ამეყვანეო. ესე მოხდი ამ ლეგენდარულ ესპანელ რეჟისორთან და უნდა აღნიშნო რომ იმის გარდა რომ იყო ავსტრიული და იტალიური ესე ვთქვათ მსახიობების თანავარსკვლავედი მუშაობდა ამ ფილმზე ისეთი ცნობილი კინემატოგრაფი როგორიც არის ვიტორიო სტორარო რომლის ფილმებსაც ჩვენ ვიცნობთ ეს არის უკანასკნელი სამურაი ეს არის აპოკალიფსის დღე და ესეთ ადამიანებთან ეს კინო ლეგენდებთან, ოსკაროსან ადამიანებთან ურთიერთობა და მუშაობა ნამდვილად ძალიან საინტერესო იყო. გადაღებები მიმდინარეობდა დინო სტუდიოში, სადაც ჩვენი უამრავი საყვარელი იტალიური ფილმია გადაღებული და ასევე ჩინეჩიტაში. გადაღება აბსოლუტურად კინო აბსოლუტურად განსხვავდება თეატრისგან, ეს იყო ჩვენი პირველი გამოცდილება. ძალიან სასიამოვნო გამოცდილება, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ არ ვიცი, შეიძლება მიწყინონ მე კინოსახიობება, მაგრამ უფრო ადვილი არის კინო, რადგანაც შანსები იქ ბევრი არის. არის დუბლის შესაძლებლობა. ჩვენ სამწუხაროდ სცენაზე როგორც თეატრალურ სახიობებს არ აქვს შანსი, რამე გავიმეორე. ჩვენ ერთხელ მღერით, ერთხელ ვამბობ და ის უნდა იყოს საუკეთესო, იმიტომ რომ იმას ვერასდროს ვერ გაიმეორებ. კეთება. იცით რა მაინტერესებს? ძალიან რთულია საზღვარგარეთ საკუთარი თავის დამკვიდრება, მაგრამ ეს ქართველებს აღარ გამოუდის. იცით რა შეიძლება საქმე? აქ არ აქვს შანსი, თუ აქ უფრო რაღაცა მეტი პრობლემა, თუ რატო ხდება ხოლმე? ესე ძალიან მაინტერესებს. იცით მე იმ ადამიანთა კატეგორიას მივეკუთვნებ, რომელსაც გამიმართლა რომ აქვე ძალიან ბევრი გამოსვლა მქონდა, აქვე მქონდა გამოსვლა ყველა მნიშვნელოვან ქართულ ორკესტრთან, დირიჟორთან. აქედან გამომდინარე, ჩემი რაღაცნაირად პროფესიული დახვეწა აქ ძალიან კარგად მოხდა. რაც შეეხება უცხოეთში ჩვენს ესეთ დიდ წარმატებას, მე ვისაუბრებ ქართული ვოკალური სკოლის ესეთ დიდ წარმატებას, ალბათ იქიდან გამომდინარეა
რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ვოკალური სკოლა. Მე ვახსენებ ბატონ ნოდარანდულაძე, რომლის სკოლის წარმომადგენელი მე ვარ, მაგრამ რასაკვირველია, სხვადასხვა პედაგოგის მოწაფეები არიან, რომელზეც ძალიან დიდი წარმატება აქვთ მსოფლიო სცენებზე. რასაკვირველია, ამაში დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს ნიჩს, რომელიც ეს არის რაღაცნაირად ჩვენს გენეტიკაში ჩადებული ეს ხმა, მუსიკალობა და სცენის სიყვარული, მაგრამ მე ვფიქრობ ასევე ხასიათი, ქართული ხასიათი, რადგანაც ჩვენ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ გაჭირება გამოიარეთ და ეს ბრძოლის უნარიანობა, ეს მოთმინების უნარი ძალიან დიდი გვაქვს, რაც არის წარმატებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ქართულ მომღერლებს ნიჩთან და მონაცემთან ერთად ეს ძალიან ქშველის, რომ ჩვენ ძალიან ბრძოლის უნარიანობთ. ბრძოლის პოტენციალი არის. კი, ნამდვილად ჩვენ არასოდეს არყით თარხმას იმ მომენტებში, როდესაც შეიძლება ითქვას, რომ ბრძოლა შეიძლება წაგებულიყოს, მაგრამ ჩვენ მაინც ვიმცით. თქვენ თქვით, რომ კინომსახიობებისგან განსხვავებით ერთი შანსი გაქვთ იმისთვის, რომ მაყურებელი მონოს ხოთ და მე მაინტერესებს, როგორ შეაფასებთ იტალიელ მსმენელს და მაყურებელს, იმიტომ რომ ხშირად ამბობენ, რომ განსაკუთრებით პრეტენზიულები არიან. კი, ეს ესეა. საერთოდ რთულია ჩახვიდე იტალიაში და უმღერო საკუთარ ენაზე საკუთარი მუსიკა, რითაც ძალიან ამაყობს იტალიური ერი, ესეც ოპერა. მაგრამ უნდა აღნიშნოთ, რომ ნამდვილად ძალიან კრიტიკულები არიან. ეს კრიტიკა მიდის იქამდე, რომ შეიძლება მათ ჯიბეში დოთ პამიდორი, ლაღე კვერცხი და თუ არ მოგეწონთ, ადრე ესროლონ სცენას. მე გამიმართლა მსგავსი რაღაც არ მქონია, იმისდე მიხედვით, რომ ვიმღერე ძალიან კრიტიკულ ქალაქში, არის პარმა, სადაც ეს არის ვერდის ქალაქი, სადაც ყველა პარმოს გონია, რომ არის საუკეთესო მუსიკათ მცოდნე და მათი გულის მოგება აბსოლუტურად წარმოუდგენელია, მაგრამ მე გამიმართლა 2011 წელს ვღეროდი სევლიელ დალაქს და რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ამ პუბლიკამ ძალიან შემიყვარა იმდონეზე, რომ პატიჟებდნენ ვერდის საღამოებზე, სხვადასხვა მათ აქ სხვადასხვა გაერთიანებები, იმდენად უყვართ ეს ოპერა, რომ წარმოიდგინეთ, ვერდის ყველა ოპერას თავისი კლუბი გააჩნია და ეს კლუბები ერთმანეთს ეუბნებიან, ეს ჩვენი ოპერა ჯობს, არა თქვენი ოპერა ჯობს და დიდი ეს ქიშპობა მიდის და ეს რაღაც ისეთი სასიამოვნო მუსიკალური ცხოვრებაა, რომ ესე იგი გაუცე ვული ვიყავი, იმიტომ რომ ხვდებიან რაღაცას, უამ რაღაცას გიყვებიან, ძალიან ბევრი საჩუქარი მაჩუქეს და ნუ ეს რაღაც საოცარი გამოსილება იყო ჩემთვის. მაგრამ გადავრჩი, რომ არც პამიდორი და არც კვერცხი არ მომხვედრია. ეს ძალიან რთულია, როდესაც ბღერი და ფიქრობ იმაზე, რომ სცენაზე არ დავარდეს პამიდორი. კი, ნამდვილად, აი მე მახსოვს პრემიერაზე იყო სრული შოკი კასტში, რომ როგორ მიგვიღებდა პარმის პუბლიკა, იმიტომ რომ თავიდან ტაშის დაკვრით არის წუხებენ თავს და ნუ ეს რასაკვირველია მომღერლისთვის საკმაოდ ის არის, რა ქვია, დამძაბველი. კი, დამძაბველი, ჩვენ მიჩეული ვართ, რომ ყოველი ნომრისფერე ტაში ოვაციები და ხანდახან ეს მომენტები არისო, მაგრამ ნუ ბოლოში ისე მიიღო მაყურებელმა, რომ მივხვდი, რომ ეს უბრალოდ იყო ჩემი გამოცდა და გავუწელი ამ გამოცდას. საქართველოში გადმოვინაცვლოთ ისევ, კახიძის ცენტრში გამართულ ერთ-ერთ წარმოდგენაზე რომეო და ჯულიეტა იყო, თუ არ ვცდები, უარი თქვით ჰონორარზე. ეს იყო წელს პატრიარქის სად მიძღვნილი კონცერტი იყო და ესეთი რაღაც მოხდა, რომ მე საქართველოს ძირთად არასოდეს, უფრო ძირთად კი არა, არ ვიღებ არასოდეს ჰონორარს ხოლმე, მაგრამ ბატონმა ბატო კახიძემ თქვა, რომ თუ ჩამოდიხარ და თუ მღერი ხარ, მე ჩემი მხრივ ეს აუცილებლად და ანაზღაურება. მე დავთანხმდი ბატონ ბატო კახიძეს, ვუთხარი, რომ კი ბატონო, მაგრამ მე ამ თანხას გადავცემ გულიკოს მოწაფეს, რომ ძალიან ნიჭიერ გოგონას, გვარად ბურჭულაძეს ასევე, რომელსაც სწავლის გაგრძელებისათვის ჭირდებოდა თანხები და მე ძალიან მიხარია, რომ ეს ნიჭიერ ადამიანს დავეხმარე და სწორედ ჰონორარი პირდაპირ გადავეცით ამ თანხას. და უკვე მომავალი ვარსკვლავი შეიძლება სწორედ მისგან თქვა. ელენესაც მიდავკითხო, საამავლო გეგმებზე რაიმე შემოთავაზებები ხომ არ არის, რომ აყურებო მოკ კარგად გაიგოს თქვენი კარიერის და წარმატების შესახებ? ჯერჯერობით სწავლის პროცესში ვარ, არის პატარ-პატარა რაღაცეები, მაგრამ ჯერჯერობით ისეთი არაფერი გრანდიოზული როგორიც კეთევანს. დავუმატებ მის თავმდაბლობას ის, რომ ელენე აქტიურად გამოდის კონცერტებში, კონსერვატორიის
კონცერტებში, აი ქალბატონი გულიკოს კლასის კონცერტებში, კურსის თავის კურსის კონცერტებში და ვისაც სურვილი აქვს და უყვარს კლასიკური მუსიკა, სტუდენტურ კონცერტებს შეუძლია დაესწრონ და არანაკლებ სიამოვნებას მიიღებენ აი დარწმუნებული ვარ, რომ ელენეს შეხედავენ, მიხვდებიან, რომ მუსიკის მსმენელი ჭირდება, უნდათ. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ, იმედია რომ ქართველი მსმენელი განებივრებული იქნება თქვენი წარმოდგენებით და ხშირად მიეცემა თქვენი მოსმენის შესაძლებლობა, ჩვენც მალე შევხვდებით. რა თქმა უნდა, აუცილებლად. და უკვე რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით ეთერში. დიახ.